დაიწერა საკუთარი სურვილი. დაიწერა 2014 წლის 15 სექტემბერს. საქართველოში მინდა ეს ანდერძი დაამტკიცოს ნოტარიუსმა, თანაც მეზობლების თანდასწრებით. ანდერძი არის შედგენილი როგორც ლექსის სახით. ანდერძი წარმოადგენს საკუთარი ქონების გასხვისებას. ღმერთო ამიხსენ სიკეთით ვღებულობ შენგან მათსაო. კაცს სიყვარულით მაცოცხლე ნუ გამაყოლებთ არცაო. ცხოვრება მიმზერს თუ ხჭირი ვერ შევინახავ ქალსაო, მარტო წისქვილის ამარა ვეღარ ვინახავ თავსაო. ვატყობ რომ ტკვილა ვაბრუნებ დოლაბის მძიმე ქვასაო, მშიერი საყარს უტოვებ ჩემ მეპატრონე ძახსაო. Всё. და ნორ.